უკვე მე-16 დღეა უკრაინის საპროტესტო აქციები არ წყდება. მოსახლეობა კლავაც ქუჩებშია გამოსული. მოთხოვნა იგივეა უკრაინელები მინის და კაბინეტის სასწრაფო გადადგომას ითხოვენ. აქციები კიევსა და უკრაინის სხვა დიდ ქალაქებში შეუჩერებლად მიმდინარეობს. კიევში მიმდინარე მასობრივ პროტესტ გუშინ კანადის საგარეო საქმეთა მინისტრიც შეუერთდა. ის მომიტინგეებს შეხვდა და სიტყვით მიმართა. გუშინდელ მიტინგზე იმყოფებოდა იულია ტიმოშენკოს ქალიშვილიც. საპროტესტო აქციებს უკრაინაში ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებიც ესწრებიან.